დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის გენერალურმა დირექტორმა მსოფლიოში ახალი კორონავირუსის ეპიდსიტუაციის მიმდინარეობასა და დაავადებასთან დაკავშირებით მოსახლეობისთვის რეკომენდაციების შესახებ ისაუბრა. დაავადება ჩინეთში, ქალაქ ვუჰანში გაჩნდა. ამირან გამყრელიძემ სწორედ ასეთი მოსახლეობის ნაწილისთვის რეკომენდაციებზე ისაუბრა, რომელიც ვუჰანში მიემგზავრება ან იქ უკვე იმოგზაურა. მისი თქმით, დაავადება სიმძიმის მიხედვით სიმპტომურია. ჩვენ ჯერჯერობით ევროპის დაავადებათა კონტროლის ცენტრის ალგორითმის მიხედვით ვართ მწვანე ზონაში, ანუ სამ ზონას განიხილავენ: მწვანე, ყვითელი და წითელი. ჯერჯერობით ვართ მშვიდ, ანუ მწვანე ზონაში. რისკი მინიმალურია, თუმცა, რა თქმა უნდა, დაავადებათა კონტროლის ცენტრი შესაბამის ღონისძიებებს ატარებს. ჩვენ გვაქვს შექმნილი შიდა კომიტეტი, ხვალ ჩვენი კომიტეტის წინადადებები დილა 10 საათზე სამინისტროში გახლავთ, სამინისტროს ხელმძღვანელობასთან საკოორდინაციო შეხედრა და განიხილება და მიღებული იქნება გადაწყვეტილებები უკვე ქვეყნის მასშტაბით, რა ღონისძიებები უნდა გატარდეს.